თქვენ ბუნებრივია იურისტი ხართ, პოლიტიკურ შეფასებას ვერ, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ ანალიზს რა მოხდა 4 ოქტომბრის, მაგრამ სამართლებრივად შემდეგ რა გაგრძელებაც მოჰყვა ამაზე თუ შეგიძლიათ რომ ვილაპარაკოთ. დიანა, ესე იგი მეც ასე ვთქვათ, მაყურებლის თვალით უყურებ ხოლმე ასეთ მოვლენებს და ვთქვათ, ცოტა მეხმარება, ასე ვთქვათ, ჩემი პროფესია რაღაცეების აღქმაში და შეფასებაში. ეხლა ის, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებდით, ხო, იმ დღეს მიმდინარე მხედველობაში მაქვს აი ეს კონკრეტულად პრეზიდენტის სასახლის, ასე ვთქვათ, აი ეს დისოსებთან ჯაჯგური და შემდეგ ესეთი ამ დისოსების უცნაური დაზიანება. რასაკვირველია, აღქმა არ ვაფასებ, მოდით, ანუ მე საქმის გარემოებებს ხომ არ ვიცნობ, თუმცა მაქვს მოლოდინი, რომ არის მხოლოდ ის, რაზეც გვესაუბრებიან, ანუ საჯარო სივრცეში გაკეთებული განცხადებები, ხომ, ის რაც საჯაროდ ითქვა და ის რაც საჯაროდ ჩანს. ამის უკან ჩვენ არაფერი არ მოგვისმენია, გარდა იმისა, რომ სადღაც იპოვნეს რაღაც იარაღი და კაცმა არ იცის ვისია და დადიან ასე ეკითხებიან, შენ იცი რამე ამ იარაღზე, შენ იცი რამე, შენ დაახლოებით ასეთი სურათია, ხო? ამიტომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ორგანიზატორებზე და მათ განცხადებებზე ამ წუთას არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ იმის უკან არაფერი არ ვიცი, რაც ტელეეთერში იყო და მტკიცების ტვირთი, ასე ვთქვათ, გამოძიების ორგანოებზეა და ჯერჯერობით არაფერი არ უთქვამთ გარდა იმისა, რაც მათი პირიდან მოვისმინეთ. თვითონ რაც შეეხება სასახლის, ასე ვთქვათ, აი ამ ღობის, ცხადია იმ კადრებს მეც ვუყურე თქვენი ეთერით, რაც გავიდა და იქ აშკარად ჩანს, რომ ღობე არა მარტო ვთქვათ, აი საყრდენებიდან ირყევა და იქიდან გადავარდა, არამედ ეს რკინის, ასე ვთქვათ, კონსტრუქცია შუაში ტყდება. იქ სადაც ვთქვათ, რაღაცა მავთულით გადაბმა ჩანს, ხო? სადღაც შუაში ტყდება და რამოდენიმე ნაწილზე შუაში გადატყდა. არ უნდა ამას დიდი პროფესორობა, რომ ამ ღობის თემა ძალზე მნიშვნელოვანია აქ. ამიტომ აქ როგორც მინიმუმ გამოძიებამ რომ შეინარჩუნოს ელემენტარული კეთილსინდისიერების, ასე ვთქვათ, იმიჯი, ექსპერტიზა უნდა დაინიშნოს, რამ გამოიწვია, რამდენ ადგილას დაზიანდა ეს ნჯღრევის შედეგად მიღებული დაზიანება, ფაქტია იქ გადაბმა ჩანს, ხო, რომელიც ირღვევა. ეს რას თვლის თავად დანაშაულის შემადგენლობაში, ან ბრალის ფორმულირება, ანუ რა შეიძლება შეცვალოს? დიახ, ძალიან ბევრ რამეს ცვლის. ეხლა ახალს არაფერს არ ვამბობ, დანაშაულის პროვოცირებაზე როდესაც ვსაუბრობთ, ხო? სახელმწიფოს უზარმაზარი რესურსი აქვს იმისთვის, რომ შექმნას პირობები, ანუ დაეხმაროს, ხელი შეუწყოს, დადგას, მოახდინოს დანაშაულის პროვოცირება, რაც თავისთავად დანაშაულია. და ამას ისე არ ვსაუბრობ, გამომიძიებია ასეთი საქმეები წინა ხელისუფლების პირობებში. ანუ სამწუხაროდ ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები დღემდე არიან პოლიტიკური ბრძოლის იარაღი, მათ შორის პოლიტიკური პარტიების, ასე ვთქვათ, პიარის იარაღი, ამიტომ ისინი ამგვარ ქმედებებში შემჩნეული არიან და არაერთი წლის მანძილზე. ეს ვიზუალურად რაც ჩანს, რასაკვირველია, ნებისმიერ გონიერ ადამიანში წარმოშობს კითხვებს, ხომ, როგორ მოხდა ამის გადანგრევა, როგორ ზოზინობდნენ იქ სამთავრობო დაცვის თანამშრომლები, შემდეგ უკნიდან როგორ გამოვიდა, როგორც იქნა სპეცდანიშნულების დანაყოფი, მაგრამ ამაზე რატო ვაკეთებ ხაზგასმას? ანუ დარჩა შთაბეჭდილება, რომ რაღაცნაირად ამ სანახაობის შექმნა შეჭრილები უკვე ეზოში იყო ინტერესი ამის დასკვნის გაკეთების. ეს სურათი ჭირდებოდათ, დიახ. ამის დამკვეთებს უდაოდ ჭირდებოდათ ეს სურათი, რომ ღობე გადაინგრა და რაღაცა ადამიანები გადავიდნენ ეზოში. თუმცა ჩემთვის ეს ადამიანები, ეს არ არის ერთიანი დანაშაული, დიანა, და საერთო განზრახვით მოცული დანაშაული. რასაც ვისმენ კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით, ყველა ადამიანს აქვს თავისი მოტივი და მოტივი, რატომ იყო იქ და ამოცანა. როგორც წესი, ეს ადამიანები არიან გაჭირვებული, დაჩაგრული, მშიერი, სოციალურად დაუცველი, ავადმყოფი, ანუ ისინი, ვისაც სახელმწიფო არაფრით, სახელმწიფო მათთვის არ არის, მოკლედ ამის თქმა მინდა და რა გასაკვირია, რომ ასეთი ადამიანი აპროტესტებს რაღაცეებს, ხომ? ამიტომ. ეს პროვოცირებული მოქმედებები ვიღაცამ ღობეს გადააბიჯა, ვიღაცამ აქედან რაღაცა დაუყვირა, ვიღაცამ რაღაცა სპრეი რომ შეასხეს, რაღაცა სანაცვლო მოქმედება განახორციელა და იქიდან პასუხი მიიღო. ეს არ ნიშნავს, რომ ეს მოქმედებები შეკრულია ერთიანი განზრახვით, რომელიც ან ხელისუფლების დამხობის შემადგენლობაში ჯდება, ან 225 მუხლის შემადგენლობაში ჯდება. მაგალითად, ბათუმელი მედროშე, არ შემიძლია არ აღვნიშნო, ამ ადამიანს ვიცნობ მზია ამაღლობელის საქმეებიდან და მიაქციეთ ყურადღება, დიანა, ეს არის ის ადამიანი, ის ცნობილი კადრი, სადაც მზიას აკავებს ბესელია თვითონ. ხმა ისმის, არ ქნა გოგო, არ ქნა. ეს არის ეს ადამიანი. ამ კადრში ადმინისტრაციული სამართალდარღვევის პროცესზე პოლიცია ცდილობდა ამ ადამიანის ნათქვამი გაესაღებინა პოლიციის მოწოდებად, რომ ეს პოლიციამ მოუწოდაო. შემდეგ ამ ადამიანმა ჩვენებაც მისცა პროცესზე, რომ ეს ვიყავი მე და იქ პოლიციის მოწოდება არ ყოფილა. ანუ რისი თქმა მინდა, ეს ადამიანი, რაც მე ვიცი, სულ დადის ამ დროშით. გარდა ამისა, ეს ადამიანი მონიშნულიც ყავდათ მზია ამაღლობელის საქმიდან. ეს ადამიანი სამშობლოს დროშას სად აფრიალებს, დიანა, მინდა მიაქციოთ ყურადღება, სასახლის შენობის შიგნით თუ სასახლის შენობის გარეთ დანაშაულის შემადგენლობა ვერ შეიქმნება, ვერც ერთ შემთხვევაში. საერთოდ ღობე რომ არ ყოფილიყო, ნახეთ ორგანიზატორების მოწოდება, შემდეგ ეს ქმედება, წარმოვიდგინოთ ღობე საერთოდ არ არის, ანუ აი ეს დიახ მუხლი რომელიც არის ეს კვალიფიკაცია ღობე საერთოდ არ არის, მაგრამ ვთქვათ ღობე საერთოდ არ არის, მაგრამ რაღაცა სარეჟიმო ობიექტია, არ შეიძლება შესვლა, მოდით დავუშვათ ეს, ვთქვათ, არ აქვს მნიშვნელობა. დროშის ფრიალი მიუხედავად ამისა, ანუ კანცელარიას არ ვიცი ეხლა კიდე თუ აქვს ღობე შემორტყმული პარლამენტს, იმ ღობის შიგნით, ხო? ხო, აღარ აქვს. ვთქვათ და აქვს. იმ ღობის შიგნით რომ შეიპაროს ადამიანი და სამშობლოს დროშა აფრიალოს, ეს არ ქმნის დანაშაულის შემადგენლობას. დანაშაულის შემადგენლობას ამ მუხლების თვალსაზრისით ქმნის ძალადობრივი ქმედებები, მაგრამ ეს ძალადობრივი ქმედებები არ უნდა იყოს პროვოცირებული. არ უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან პროვოცირებული, ანუ მეორე მხარის მხრიდან პროვოცირებული. დაახლოებით მზიას შემთხვევა, მზიას საქმეზეც ამაზე ვსაუბრობდი ხოლმე. ანუ სახელმწიფო თუ კი პროვოცირებს და რაღაცა ტიპის პასუხს ღებულობს, ხო, ვიღაცამ გაბრაზებულმა მოქალაქემ აიღო და ქვა ესროლა. მერე რა? ეს არ ნიშნავს, დიანა, რომ ორგანიზატორების განცხადებასა და ამ ქმედებას შორის ბმა. დიახ. მერე რა, ამ ბმა უნდა ამტკიცოს ბრალდებამ სწორედ. ორგანიზატორების განცხადებას და ამ ქმედებას შორის ბმა. ჩემი მოქმედება თუ გამოიწვია კონკრეტულმა ადამიანმა, თუ გაღიზიანებაზეა ჩემი რეაქცია, აი კონკრეტულმა ადამიანმა რაღაცა დამიყვირა და იმის გამო ვრეაგირებ. ცუდი სიტყვა დამიძახა, გამიგეთ? ანუ აქ მიზეზშედეგობრიობა არ არის მათ განცხადებასა და ჩემს მოქმედებას შორის. ეს რა ზედაპირზე დევს. ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ამ ჯერჯერობით რაც ჩანს, ამ ადამიანების მოქმედებები ასეთი ერთჯერადი მოქმედებებია, გასაგებია, რომ ერთ ქუდში მოაქციეს და ყოველთვის ეცდება ხელისუფლება ერთი ქუდის ქვეშ დაიჭიროს ეს მოქმედებები, რომ ერთი საერთო სცენარის ნაწილად წარმოადგინონ, მაგრამ კიდევ ვამბობ, ვთქვათ, იგივე აი ამ ადამიანის შემთხვევაში, ჭავჭანიძე, ბატონი ზურაბი, თუ არ მეშლება, ანუ დროშას სად ააფრიალებდა დიანა, მიუხედავად იმისა, ღობე ამ წუთას გადავარდნილი იყო თუ არა, შიგნით ააფრიალებდა თუ გარეთ, ეს არ არის ძალადობრივი მოქმედება. სისხლის სამართალი საერთოდ მინდა კონკრეტული მოქმედებებით, იმიტომ რომ იქ სხვადასხვაგვარად მოქმედებდა სხვადასხვა ადამიანი. მაია, მადლობა, ჩვენ დავაკვირდეთ ამ პროცესის და ეს არის უკანასკნელი ზომა, ამის თქმა მინდა, ეს არის უკანასკნელი ზომა, ანუ სისხლის სამართალი მოქმედებს მხოლოდ მაშინ, როდესაც ამოწურულია ყველა სხვა. ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ზოგი იქნება ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, ზოგი საერთოდაც არაფერი არ იქნება სამართლებრივად. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა მაია მწარიაშვილს.